ძალიან მოკლე, სულ 5 წუთიანი მიმართვა. დღეს ჩვენ რეალურად დავიწყეთ უკვე წერილების წარდგენა პარტიულ ოფისებში. ქართული ოცნების ოფისში ის უკვე მიტანილია. წერილი უკვე წარდგენილია პოლიტიკურ გაერთიანებაში იმ პარტიებისთვის, რომლებიც იკრიბებიან ბატონი შალვენ ათელაშვილის ოფისში. წერილების დარიგება გრძელდება და ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ ამ დღეების განმავლობაში დავასრულებთ ამას ყველაფერს. ჩვენ გადავდგით ძალიან გაბედული ნაბიჯი. ვიცი, რასაც ნიშნავს ეს და ვიცი, რა რისხვა შეიძლება წამოვიდეს. რისხვა ორნაირი იქნება. ერთი ან სიტყვიერი, ან პრაქტიკულად უგულებელყოფა, იგნორირება. ორივე რისხვაა. ჩვენ ორთავისთვის მზად ვართ. ამ პოლიტიკურ სიტუაციას უფრო ალბათ მეორე შეესაბამება, იგნორირება, იმიტომ რომ იდეა იმდენად ძლიერია და იდეა იმდენად საინტერესო ადამიანებს ეკუთვნის და იდეა იმდენად მეცნიერულად არის დასაბუთებული, რომ ამის წინააღმდეგობის გაწევა გაუჭირდება. თუმცა შეიძლება ბევრი რამ საკამათო იყოს. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ვთქვათ ჩვენ რაც ვთქვით, ეს არის ჭეშმარიტება. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ დღეს ქვეყანას ჭირდება ეროვნული თანხმობის პარლამენტი. მოდით პირდაპირ შევეხოთ ერთ ასეთ საკითხს და ძალიან მოკლე გადაცემაში ვიტყვი მხოლოდ ერთს. პანდემიამ კიდევ უფრო აგრესიული გახადა ჩვენი პოლიტიკოსები. მე ვერც კი წარმომედგინა, რომ აი ასეთი აგრესია წამოვიდოდა იმ დროს, როდესაც ხალხს სითბო სიყვარული ჭირდება. ასეთი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ პარტიების ხას უსვამს იმას, რომ პოლიტიკური კულტურა მკვდარია ქვეყანაში, რეალურად. ეს არ არის პოლიტიკური კულტურა, ეს არ არის მიმართვები, ეს არ არის დამოკიდებულება. ამ დროს ჩვენ ვაჩვენეთ ძალიან კარგი მაგალითი, როგორ უნდა მოხდეს ვთქვათ, აი ასეთ სიტუაციაში როგორი წერილით უნდა მივმართოთ. ჩვენ დავამთავრებთ დღეს ამ მოკლე გამოსვლას და რამდენიმე წუთში უკვე თქვენ შეგეძლებათ ნახოთ წერილი, რომლითაც ჩვენ მივმართეთ პოლიტიკურ პარტიებს, წერილი, რომლითაც მივმართეთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს. იმიტომ რომ ცოტა სხვაობებია შეტანილი, 90% ერთი და იგივეა წერილი, მაგრამ ბატონი ბიძინა ივანიშვილის პასუხისმგებლობა გაცილებით დიდია. ბევრი რამის გამო მართველი პარტია და მართველი პარტიის ლიდერია. ნუ ამიტომ ჩვენ მას მივმართეთ და ბევრი რამ დაემატა მის წერილში. თქვენ სასურველია რომ ინახოს წერილი, რომელიც როცა რამდენიმე იქნება წერილი, რომელიც მივიდა ბატონ ბიძინა ივანიშვილთან, ის რაც მას ეკუთვნის, იმას მიხვდებით, რომ ცალკე მისია, დანარჩენი კი ყველა პარტიისთვის საერთოა. ჩვენ აბსოლუტურად ყველა პარტიას ვინც კია დიდს პატარას ჩვენთვის არ არსებობს ეს. მე სამარცხვინოდ მიმაჩნია, რომ დღეს დღემდე საქართველოს კანონმდებლობაში წერია, რომ არსებობს კვალიფიციური და არაკვალიფიციური პარტიები. ჩვენ არაკვალიფიციური პარტია ვართ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიბრძოლია არჩევნებისთვის, ჩვენ არ მიგვიღია მონაწილეობა არჩევნებში, ჩვენ ყოველთვის ასეთი რაღაც შემრიგებლურ და რაღაც პროგრამებს ვთავაზობდით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ არჩევნები კი არა, ამ ორ დიდ დოკუმენტს, რომლის მსგავსი არ შექმნილა ჯერ პოლიტიკურ სივრცეში, არ ვამბობთ იმას, რომ ეს აჭეშმარიტება გზა ცივილიზებული სახელმწიფოსკენ ქვემოთ აწერია ჩვენი ხედვა. არავის არ ვახვევთ თავზე, ეს ვამბობთ, რომ ეს არის ჩვენი ხედვა, მეცნიერების იმ გუნდის ხედვა, ვინც მუშაობდა და გვარები ჩამოყალიბებულია შეგ. და მეორე ახალი განზომილება, რა შევცვალოთ რომ გადავრჩეთ. ეს ძალიან სერიოზული დოკუმენტებია. ჩვენ ძალიან კარგი ბატონი რამაზ გახოკიძის გზახსნისა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტია ჩვენთვის, ისევე როგორც რომან რურუას დოკუმენტი, მინდა ვიცხოვრო, ესე იგი ბედნიერებით სავსე სამშობლოში. ეს ყველაფერი მეცნიერების შედეგია, ნადავლია, ამ პერიოდში გაკეთებულია. ვიმეორებ, რომ ჩვენ ძალიან მძიმე ენით საუბრობენ დღეს ტელევიზიებში, კატასტროფულად მძიმე ენაა. მე ვერც კი წარმომედგინა, რომ თანაც ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ჩვენ რომ ამტკიცებთ, რომ განათლებული ადამიანები ვართ. როგორც პოლიტიკოსი იწყებს იმის მტკიცებას, რომ ის განათლებულია, ეს არის პირველი ნიშანი იმისა, რომ არ ხარ განათლებული. ეს ძალიან სერიოზული, ეს ერთი ძალიან სერიოზული ხაზგასმა და მეორე ამ დოკუმენტში ეს ხაზგასმითაა მინიშნებული და აქაც მინდა ვთქვა,
სიმართლე თავისუფლება სიმართლეშია სიმართლე პასუხისგებლობაა თავისუფლება არ შეიძლება რომ ყველა მართალი ვიყოთ ჩვენ მე რასაც ვამბობ რომ ეს არის სიმართლე ან კიდე ყველა პარტია გამოდის რომ 220 პარტია ქვეყანაში და 200 თავისებურად ლაპარაკობს აბსოლუტურად რადიკალურია ეს მოსაზრებები ყველა ამბობს რომ მართალი ვართ ყველა ვტყვით ვინც ვამბობთ რომ მე ვამბობ სიმართლეს ჩვენ არ ვამბობთ სიმართლეს ჩვენ ვეყნობით კაცობრიობის გამოცდილებას ჩვენ ვეყნობით მეცნიერულ ანალიზს და ვიცით რომ სიმართლე დაკავშირებულია და ანალიზთან მე მინდა გითხრათ რომ მომდევნო კვირაში ჩვენ ასე ვფიქრობთ რომ რეგიონებშიც გავიდეთ ვაპირებთ აჭარაში იმერეთში სამეგრელოში მივმართავთ ტელევიზიებს რა განწყობა ექნებათ მიიღებენ თუ არა ჩვენს წინააღმდეგობას რომ მოსახლეობას მივმართოთ მოსაზრებები გამოვთქვათ დღეს კიდევ ერთხელ მიმართავ ყველა ტელევიზიას რომელიც საქართველოს მასშტაბით აჩვენებს გადადგით ბატონებო ეს ნაბიჯი თუ რამე ჩვენგან გეწყინათ მეცნიერებს მიუტევეთ მე მომიტევეთ ყველას მოგვიტევეთ მაგრამ მიეცით საშუალება ამ იდეას რომ ის გავიდეს ხალხთან თქვენ რატო გაწუხებთ ის რომ ხალხს თუ ეს არ მოეწონება ეს ხო თქვენი ბრალი არ არის არა ეს იქნება მეცნიერთა იმ შემოქმედების და ჩვენი ბრალი მე გარწმუნებ თქვენ რომ საქართველოს მოსახლეობის 90% როდესაც გაიგებს ამას და მოგვეხმარეთ თქვენ რომ ეს ინფორმაცია წავიდეს მივიდეს ხალხთან არ შეიძლება რომ პირველმა არხმა 20-25 წუთი ჩაიწერა და 30 წამიანი სიუჟეტი მიცა როგორ შეიძლება რომ ეს ბებერთელა პროგრამა 30 წამში ჩვენ გვეგონა რომ მიგვიწევდნენ გვეგონა რომ იქნებოდა ძალიან ბევრი რამ ტელევიზიის ყველა დირექტორს მივმართებთ დღეს კიდევ ერთხელ მოგმართავთ პატივისცემით ქვეყანაში არის დაძაბული სიტუაცია პოლიტიკური აგრესია პოლიტიკური ესე იგი როგორც სიტყვიან არა უბრალოდ დესტაბილიზაცია კი არ მინდა ვახსენო სიტყვა არამედ ის რომ რადიკალიზაცია მიდის პოლიტიკური პროცესების თქვენ ხელს უწყობთ ამას გინდა თუ არ გინდათ ჩვენ გამოვდივართ წინააღმდეგ ეროვნული თანხმობის პარლამენტი ყველაზე მძიმე დროს ყველაზე რთულ დროს მივმართავთ ტელევიზიებს მოგვეცით საშუალება რომ ხალხმა გაიგოს ეს მივმართავთ პარტიებს წერილი რომელიც მოგივიდათ ნუ შეხვდებით მას რაღაც თავიდანვე უარყოფით რაღაც ხიშტით დაფიქრდით გაანალიზეთ მიგვიწვიეთ ნებისმიერ დროს სადაც გნებავთ იქ მოვალთ დავილაპარაკოთ რაღაც გავათფოთ ეს ურთიერთობები ქვეყანაში უმძიმესი მდგომარეობაა იმ ქვეყანაში რომელშიც შეიძლება ცხოვრობდეთ ბედნიერად ეს ხდება იმის გამო რომ პოლიტიკურმა პარტიებმა აი ეს შევქმნით ჩვენ არ მინდა დარჩეს შტაბ-ბილება რომ პოლიტიკურ პარტიებს გვაწყობს მშიერი და დაუძლურებული ქვეყანა იმიტომ რომ მშიერი და დაუძლურებული ხალხის მოსყიდვა ადვილია 7-8 წელი ჭირდება იმას რომ საშუალო ფენა იყოს 80-90% ამ ქვეყანაში. კი მაგრამ რამდენი 7-8 წელი გავიდა ამას ვამბობთ ბევრნი ძალიან დიდი ხანია და არა მარტო მე. მიეცით საშუალება იმ ხალხს ვისაც აქვს ეს პროგრამა და ეს პროგრამა აქვს მეცნიერებს. მე არ ვამბობ რომ თეთრებს, მე არ ვამბობ რომ მე ეს პროგრამა აქვს თეთრებს. ყველა პარტია გაიძახის. მე მაქვს პროგრამა. ტყუილია ბარტონებო ყველა პარტიას პროგრამა ეს სოციალური დემაგოგია. პროგრამა არის ის რომელსაც აქვს სრული ინფორმაცია რომ ანალიზი გააკეთოს. სრული ინფორმაციას ვერ მიიღებ დღეს თუ არ გეხმარება ამაში სახელმწიფო რგოლებით რომ მიიღოს სრულად ყველაფერი ის რაც ჭირდება დიდი პროგრამის გაკეთებას. ამიტომ არავის პროგრამა არ გააჩნია. ჩვენ ლაპარაკობთ ერთიანი პროგრამის გაკეთებაზე. ჩვენ ლაპარაკობთ პიროვნებათა პარლამენტზე. ჩვენ ლაპარაკობთ პროფესიონალთა პარლამენტზე. ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე რომ პარტიებმა გავიწიოთ ცოტა ხნით წინ, სულ 2 წლით, 4 წლით საკუთარ თავსაც გადავირჩენთ. ძულ ვარ ჩვენ პარტიები ხალხს. პოლიტიკოსების მიმართ იძულვილია, მაგრამ ხალხს გამოსავალი არ აქვს, რა ვქნათ, მაინც პოლიტიკოსები უნდა ავირჩიოთო. ჩვენ ვაძლევთ ამ გამოსავალს, რომ პოლიტიკოსები კი არა, შეიძლება ავირჩიოთ პროფესიონალები, რომლებიც პარტიულებიც არის, პოლიტიკოსები არიან. არ არიან ანგაჟირებულები, არ არიან აგრესიულები, არ არიან აი რომ დედის გინებაზე, არ არიან ნანძღვა გინებაზე, არ არიან ის რომ ბიძინა უნდა გესროლო, ან არ არიან იმაზე რომ სააკაშვილი უნდა გესროლო. არ არის ქართული პოლიტიკოსებმა გადმოვიტანეთ ჩვენ მძიმე რომელიც არ არის ქართული. მე ამიტომ ყველას მივმართავ ჩვენ რეგიონებში ვიქნებით, შემოქმედებით კავშირებში ვიქნებით, მეცნიერებათა აკადემიაში მინდა წარვადგინოს დოკუმენტი. მე ვიახლები პატრიარქს და წარუდგენ იმ დოკუმენტს, იმიტომ რომ
ძალიან დიდი წინააღმდეგობა იქ პატრიარქის რომ შეიქმნა სახელმწიფო კაცების საკრებულო ქვეყანას ყავს ძლიერი ადამიანები როგორ შეიძლება ჩვენ მე მზად ვარ უნივერსიტეტების ძალიან ბევრ რექტორთან სხვადასხვა მეცნიერებთან დათათბირება გქონდა მე მზად ვარ ვეწვიო უნივერსიტეტებს წარვადგინოთ ეს პროექტი უნივერსიტეტების გავლენა ქვეყანაში უნდა გაძლიერდეს ეს უფრო ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე ეჭვარ მეპარება იმაში რომ ეს ასეც მოხდება ორშაბათს ანუ 22 რიცხვში ანუ ამ ორშაბათზე არ არის საუბარი 22 ივნისს ჩვენ წარვადგენთ უკვე პრესკონფერენციაზე წარვადგენთ რა მოგცა პარტიებში ამის წარდგენამ სად მიგვიწვიეს სად არ მიგვიწვიეს ხალხმა უნდა იცოდეს რომ რომელი ტელევიზია არის განწყობილი რომ ყველას მიცეს სიტყვა რომელი პარტია არის განწყობილი იმისთვის რომ ითათბიროს შემოვიდეს დისკუსიაში სად არის პოლიტიკური კულტურა ჩვენთან ყველაფერი ამის შესახებ ჩვენ სწორედ საზოგადოებას მოვახსენებთ 22 რიცხვში ანუ ორშაბათს 22 ივნისს ორშაბათს 4 საათზე მანამდე კი შევეცდებით რომ ორშაბათის და 4 შაბათის მომდევნო კვირაში შედგება ჩვენი შეხვედრა მე მინდა გითხრათ რომ წერილი არის როგორც გითხარით სამი ფორმით არის ერთი რომელიც გაეგზავნა პარტიებს ერთი რომელიც ბიძინა ივანიშვილს გაეგზავნა და დღის განმავლობაში და ხვალ გაუგზავნით ყველა საინფორმაციო საშუალებას სააგენტოს გაზეთს ყველას ვინ დაბეჭდავს ვინ არა ამასაც ნახავთ გაუგზავნით ყველას უგოთ ეს იქნება ცოტა ვრცელი წერილი იმიტომ რომ წერილები რომელიც პარტიებს დაუგზავნეთ იქ მივაწერეთ რომ სრული წერილი ვრცელი წერილი რადგან ბევრის კითხვა არ გიყვართ მოგწერეთ ცოტა მოკლედ თუმცა ისიც ცოტა გგზელია სამი გვერდი მაგრამ სამი გვერდის საკითხვა არ არის პრობლემა შეკითხვა ბევრი გექნებათ ან როცა გამოქვეყნდება დაიდება ეს უკვე დღესვე საინფორმაციო სივრცეში ელექტრონულ სივრცეში Facebook-ებზე და თქვათ აი ყველგან Facebook-ზე იქნება ძალიან ფართოდ წარმოდგენილი ასევე შევეცდებით რომ ყველა გაზეთს როგორც გითხარით გაუგზავნოთ მე არ მინდა რომ დღეს ჩვენ კიდევ ამ წერილზე და იმდენჯერ წავიკითხე მაგრამ მინდა ერთი ნაწილი მხოლოდ და ნახოთ რა სითბოთი რა სიყვარულით რა პატივისცემით რა კეთილი განწყობით და რა პოლიტიკური კულტურით წერ მე პოლიტიკურ პარტიებს წინა ნაწილებშიც ნახავთ მაგრამ ბოლოში გადავდოთ პირადი წყენა სიმდაბლით აუმაღლდეთ გავიმარჯვოთ სხვაზე კი არა საკუთარ თავზე დავაჯეროთ საკუთარი თავი იმაში რომ ყველანი საჭირო ვართ ამ ქვეყნისთვის რომ ჩვენ სამშობლოს ერთი ადამიანიც კი არ ჰყავს დასაკარგი თავარი წინას დამარცხება კი არა როგორც დღემდე ყველანი ვტრაბახობდით არამედ ისაა რომ უკეთესობისაკენ შეიცვალოს ხალხის და ქვეყნის ცხოვრება ყველაფრის და მით უფრო წინას უარყოფის გზა დამანგრეველია ყველა ხელისუფლებამ რაღაცით დატოვა კეთილი და პოზიტიური კვალი რასაც აღიარება და დაფასება უნდა ძალა უნდა გქონდეს რომ აღიარო შენი წინას რაღაც წარმატება ყველა ხელისუფლებაში იყვნენ და არიან სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები მათ პატივით უნდა მოვეკიდოთ ყოველივე ამის უარყოფა დანაშაულიცაა და საკუთარი თავის უარყოფისკენ მიმავალი გზა თავისუფლება სიმართლეშია და ის არ არსებობს პასუხისმგებლობის გარეშე არ შეიძლება ყველა მართალი ვიყოთ ყველა კარგად მუშაობდეთ ქვეყანა კი ასე ცხოვრობდეს ეს წარმოუდგენელია და შესაბამისად ტყუილია ტყუით ყველა ვინც მივიჩნევთ რომ ვამბობთ სიმართლეს სიმართლე კაცობრიობის გამოცდილებასთან მეცნიერებასთან და მეცნიერულ ანალიზთანაა დაკავშირებული მივენდოთ მეცნიერებს მივენდოთ კაცობრიობის გამოცდილებას მივენდოთ ჩვენს ისტორიას უნდა დამთავრდეს ანონიმური და ერთპიროვნული გადაწყვეტილებების დრო და დაიწყოს სოლიდარული მოძრაობა ქვეყნის გადასარჩენად გავერთიანდეთ არა ერთის ან ერთმანეთის წინააღმდეგ არამედ სამშობლოსთვის გადავდგათ ეს ნაბიჯი დრო ამას ითხოვს ისტორია ამას დააფასებს მხოლოდ სიკეთით გამარჯვება საქართველოსთვის მომავალი და არა ნებისმიერი სხვა რამით როგორთაც აქამდე მოვდიოდით პოლიტიკური პარტიები ხელისუფლებაში მხოლოდ სიკეთით გამარჯვება ვისურვებდი პოლიტიკური პარტიები სითბოთით სიწყნარით სიმშვიდით შეხვედროდნენ არ გინდათ ამდენი აგრესია ბატონებო არ გინდათ ამდენი ლანძღვა არ გინდათ ამდენი გინება ჩვენ არ ვართ ჩვენი გამოცდილება არ არის ასეთი როდესაც ქვეყანას უჭირდა ქართველები
და საქართველოში მცხოვრები ყველა ერის წარმომადგენლები ვიჯექით ერთად. დღეს დადგა დრო, როდესაც საჭიროა სწორედ ეს. დღეს დადგა დრო, როდესაც ქვეყანას ჭირდება ეპოქალური გადაწყვეტილების მიღება. ვართ მზად ეპოქალური გადაწყვეტილების მისაღებად. თუ გვინდა პარლამენტი. ჩვენს წინ ორი გზაა. პირველი, ვიბრძოლოთ სკამებისთვის და პარლამენტში შესვლისთვის და ამით კიდევ უფრო დავძაბოთ პოლიტიკური სიტუაცია ქვეყანაში, ან ვიბრძოლოთ და ერთად გავიმარჯვოთ საქართველოსთვის. ჩვენ გთავაზობთ, ერთად გავიმარჯვოთ საქართველოსთვის. თქვენი მოსაზრება არის დაძაბულობა, ჩვენი მოსაზრება არის და ჩვენი პროგრამა არის ერთად გამარჯვება საქართველოსთვის. ავირჩიოთ მეცნიერთა მიერ მოწოდებული გზა, ერთად გავიმარჯვოთ საქართველოსთვის. დიდი მადლობა და წარმატება მინდა უსურვო ყველას. ნაკლები აგრესია, მეტი სიყვარული, მეტი სითბო. სიყვარული აგვამაღლებს. ჭაბუ ამირეჯიბმა ძალიან კარგად თქვა, სიკეთე გათითოკაცებულია და ბოროტება ერთ პოლიტიკურ მუშტადაა შეკრულიო. ჩვენ გვინდა გათითოკაცებული სიკეთის შეკვრა და ერთ მუშტად შეკრული ბოროტების სიყვარული დამარცხება. წინ მიდევს ბატონი რომან რურვას კალენდარის ბოლო გვერდი. უნიკალურად ამთავრებს ბატონი რომანი თავის აი ამ გვერდს კალენდარის გვერდ 12000-მდე ცალია დარიგებული ხალხში, აი დიმიტრი უზნაძე მოყავს. გლახები და მუნები იმიტომ კი არ ვართ, რომ ღატაკნი ვართ. არამედ ღატაკნი იმიტომ ვართ, რომ გლახები და მონები გახლავართ. უნიკალური ნათქვამია დიმიტრი უზნაძე, მსოფლიოში აღიარებული მეცნიერი, ძალიან მაგრად ამბობს. უილიამ ფოლკნერი მოყავს ბატონ რომანს. ადამიანი თავისუფალია მისი პასუხისმგებლობის ფარგლებში. ვერ იტყვი უკეთესად. ეს ამერიკელი დიდი მწერალი, კაცობრიობის კუთვნილება, აი როგორ ამბობს. მაგრამ ერთი რამ, რომელიც დღეს ყველაზე მეტად გვჭირდება, აქ არის შოთა ნიშნიანიძის ლექსი და უხერხული არ არის ეს, რომ ასეთი რამითაც დავამთავრო მე დღეს ჩემი გამოსვლა. ეს ამ ლექსს ქვია ღმერთო მიმრავლე სათნოების დღე. ნახეთ როგორ ამბობს, ღმერთო მიმრავლე სათნოების დღე. მიმრავლე ეჭვის განახლების დღეო, აი უნიკალური ისა. შურზე მტრობაზე ამაღლების დღე, მიმრავლე მტრებთან შერიგების დღე, საკუთარ თავთან შერკინების დღე, სხვათა ცოდვების გამართლების დღე, ჩემი ცოდვების ანათემის დღე. საოცარია, საოცარი. მიმრავლეთ შენთან შეხვედრების დღე, შენთვის ამ ქვეყნის შევედრების დღე, ღმერთო მიმრავლე სათნოების დღე. ჩვენ ყველას პოლიტიკოსებს შეგვიძლია რომ არჩევნების დღე ვაქციოთ სათნოების დღე, ისევე როგორც ჩვენ ვინც ვიყავით პირველ პარლამენტში, საქართველოს ეროვნულ პარლამენტში, საქართველოსში აი დღე როდესაც ჩატარდა რეფერენდუმი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენასთან დაკავშირებით და შემდგომ როდესაც ვაწერდით ხელს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს, ეს დღე იყო სათნოების დღე საქართველოში. ღმერთო უმრავლე საქართველოს სათნოების დღე. ღმერთო მომდევნო არჩევნების საქართველოსთვის იყო სათნოების დღე. ეს უნდა თეთრებს, ეს უნდა მეცნიერებს, ეს უნდა მოაზროვნე ადამიანებს, ეს უნდა ყველას, ვისაც საქართველო უყვარს. ყველაფერი გამოჩნდება, ვინ ვართ და მირისთვის ვებძვით. დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ.